გამარჯობათ მეგობრებო. ნახეთ დღეს ნეილ მარკეტ ჯორჯიაში, ბათუმში და შევიძინე, დავთვალოთ ფორტოფი ჭირები ნუნებისთვის. შემდგომ ეს ქაღალდები 7 ლარი იღებდა, ძალიან იაფია. და ეს სტერილიზაციის ქაღალდებიც, ეგეც გონი სადღაც 14 ლარი იღებდა. შემდგომ კიდევ ვნახოთ აბა რა გვაქვს აქ. აი ესეთი ბრტყელები დიზაინის გასაკეთებლად ძალიან ლამაზია და ორიგინალურია. ქლივია, რომელსაც აკრავ და ქლივავ ჩვეულებრივ ჩხილს. ძალიან ისა ჰიგიენურია ეს. რეკომენდაცია შემგან ლაქები, ზეთი და ბევრი რაღაცები სტიკერები, კიდევ მანიკური, ფოლგა, ასეთი კიდევ ესეთი სანათი, რომ ჩხილის დაგრძელების დროს გამოვიყენოთ, მარტივად რომ დავამაგროთ ჩხილი. 11 ლარი და ეს სულ რაღაც. ეს კიდევ არის ხის ჩხირები ეპილაციისთვის. თუ გარემოზე რომ გამოვიყენოთ, აი ესეთ როა. და კიდევ ესეთი წვილი. რავი, ძალიან კარგად ვიშოპინგე. მომეწონა და ძალიან იაფად გამოვიდა ყველაფერი. თან აქვთ ის რა ქვია აპლიკაცია, სადაც ფულებს დააგროვებთ და შემდგომ ბაზაკლებსაც გაგიკეთებენ. მოხამდის მომავალ შეხვედრამდე, კარგად.